თავი არქის ინფორმაციით გენერალური პროკურორის ვაკანტურ პოზიციაზე ქართული ოცნება ანრი ოხანაშვილის დასახელებას გეგმავს. თავდაპირველი ვერსიით განხილებოდა დეპუტატ მამუკა მდინარაძის გადაყვანა საქართველოს პროკურატურაში, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ის ოლიგარქის პარტიას პარლამენტში უფრო სჭირდება. სახელდებოდა კიდევ ერთი კანდიდატიც გენპროკურორის მოქმედი მოადგილე გიორგი გაბიტაშვილი, თუმცა ამჯერად უწყებაში ფარცხალაძის კიდევ ერთი კადრის დაწინაურება ივანიშვილის გეგმებში როგორც აღმოჩნდა არ შედის. დია მამისეიშვილი გვეტყვის თემაზე უფრო მეტს, დია თუ ადასტურებს ოხანაშვილი მის გადასვლას პარლამენტიდან საქართველოს პროკურატურაში. ანრი ოხანაშვილი მათ შორის ამ წუთებში აკეთებს კომენტარს მედიის წარმომადგენლებისთვის, თუმცა იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე დღეს არის უკიდურესად ფრთხილი. ოხანაშვილი მხოლოდ და მხოლოდ ერთ ფრაზას იმეორებს, რომ ეს საკითხი არ დგას დღის წესრიგში, თუმცა რას იზამს იმ შემთხვევაში, თუ ბიძინა ივანიშვილის სურვილი იქნება და თავად აქვს თუ არა სურვილი, რომ პარლამენტიდან გადავიდეს გენერალურ პროკურატურაში და უწყება ჩაიბაროს. არ აკონკრეტებს. მოკლედ ძალიან მოზრმულ განცხადებას ნამდვილად აკეთებს ანრი ოხანაშვილი, რომელიც ფაქტია, რომ არაფერს უარყოფს, რაც შეეხება უშუალოდ მოვლენათა განვითარებას, რა ხდება გენერალური პროკურორის ვაკანტურ თანამდებობაზე. პირველი, ვისაც საუბრობდნენ და ვის კანდიდატურასაც განიხილავდნენ მართველ გუნდში, ეს არის მამუკა მდინარაძე. სხვათა შორის, მაშინ როდესაც კობახიძე დაინიშნა პრემიერ-მინისტრად, მაშინაც იყო საუბრები, რომ მამუკა მდინარაძეს რომელიმე სამინისტრო ჩაებარებინა და გადასულიყო, თუმცა როგორც ჩანს, მამუკა მდინარაძეს პარლამენტიდან არ ძრავენ და საკანონმდებლო ორგანოში დარჩება სადეპუტატო მანდატის ამოწურვამდე. მდინარაძე ახლა უკვე საუბრები შეწყდა მდინარაძის კანდიდატურაზე და ანრი ოხანაშვილის განხილვა მიმდინარეობს სამთავრობო გუნდში, თუმცა ბუნებრივია, ეს არის ივანიშვილის სურვილი, რაც შეეხება ანრი ოხანაშვილის სიფრთხილეს. ის მართალი ამბობს, რომ ეს საკითხი დღის წესრიგში არ დგას და ეს არის საპროკურორო საბჭოს გადაწყვეტილება, თუ ვის წარუდგენენ საპროკურორო საბჭოდან პარლამენტს გენერალური პროკურორის თანამდებობაზე, რომელ კანდიდატებს. ეს ფორმალურად ნამდვილად ასია, საპროკურორო საბჭომ უნდა წარადგინოს კანდიდატურები, თუმცა როგორ არჩევენ კანდიდატებს საპროკურორო საბჭოში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მთავარი ნაწილი ამ ამბის და ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ საპროკურორო საბჭო უგზავნის პარლამენტს იმ კანდიდატებს, რომლებიც ბიძინა ივანიშვილის მიზნებს და სურვილებს. ეს ადაგება და როგორც ჩანს, ანრი ოხანაშვილი აღმოჩნდა ამ ჯერზე ის ერთადერთი, რომელზეც ოლიგარქმა შეაჩერა არჩევანი. ახლა ანრი ოხანაშვილის სიფრთხილეს შეგვიძლია მოусმინოთ. ამას გითხარით ერთხელ უკვე აქამდეც დასვით ეს საკითხი, რომ ეს ჩვენს კომპეტენციაში არ არის ვისაუბროთ იმაზე, რაც უნდა გადაწყვეტოს საპროკურორო საბჭო. საპროკურორო საბჭოს გადასაწყვეტია ვის წარმოგვიდგენს. როდესაც წარმოგვიდგენს, იქ ნახავთ, ვინ იქნება წარმოდგენილი და ახლა ვისაუბრო იმაზე, რაც ჩვენი კომპეტენცია არ არის, არ იქნება სწორი და სერიოზული. კიდე ერთხელ, საპროკურორო საბჭო არავის არ სთავაზობს თანამდებობებს. ეგანაცხადი არ შემიტანია. ამ საკითხთან დაკავშირებით ეს საკითხი არ დგას დღის წესრიგში. აქედან გამომდინარე, დაველოდებით ყველა ერთად კანდიდატების წარმოდგენას. კიდევ ერთხელ, ეს საკითხი ხა თქვენ მესმის, თქვენი ინტერესი, თქვენი მონდომება, რომ ირიბად სხვადასხვა ფორმით დასვათ ეს საკითხი, მაგრამ თქვენი დახმარებით ეს გამოცდილება შევიძინეთ ჩვენ, რომ პასუხობ იმას, რასაც თვლი საჭიროც რომ უნდა გიპასუხოთ. დავასრულოთ მაშინ. კიდევ ერთი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ ჩაგრესო და კარგია, თქვენი დახმარებით საკმაოდ მეტი კარგი გამოცდილება შევიძინეთ ყველამ კითხვებზე პასუხისთვის. ამიტომ პასუხობთ იგივეს, რომ ეს საკითხი, რომელიც თქვენ გააქტიურეთ რამდენიმე კვირის წინ, ქალბატონი ხატია მეკითხებოდა, ხო? ჩემი პასუხი იგივეა. თქვენ რაც არ უნდა კიდევ ერთხელ იკითხოთ, ჩემი პასუხი იქნება იგივე, რომ ეს საკითხი არ დგას. მამუკა მდინარაძე ისევ პარლამენტში, ანრი ოხანაშვილი კი გენერალურ პროკურატურაში გადასაბარგებლად ემზადება. ფაქტია, რომ ძალიან აქტიური კონსულტაციები მიმდინარეობს გუნდში და სხვათა შორის ოხანაშვილის სიფრთხილეს აქვს ძალიან რეალური მოტივაცია, ერთი ზედმეტი წინადადება და მისი კარიერა გენერალური პროკურორის რანგში იქნება დასრულებული. სხვათა შორის ჯერ არ დაწყებული, ამიტომ გასაგებია მოზომილი რიტორიკა, რომელიც დღეს გვესმის ანრი ოხანაშვილის მხრიდან. ნებისმიერ შემთხვევაში უახლოესი დღეები და კვირები გამოაჩენს უკვე, რა კონსულტაციებიც მიმდინარეობს
სამთავრობო. გუნჩი რაც შეეხება გიორგი გაბიტაშვილს, რომელიც არის გენერალური პროკურორის მოადგილე უკვე წლებია პროკურატურაში, ამ უწყებაში მას ბერჯერ ჰქონდა სურვილი, რომ დაწინაურებულიყო და გენერალური პროკურორი, ანუ ხელმძღვანელი გამხდარიყო პროკურატურის, თუმცა მისი ეს სურვილი ვერა და ვერ იქცა რეალობად. სხვათა შორის გაბიტაშვილის შემთხვევაში საინტერესო ის არის, რომ ის არის ფარცხალაძესთან დაახლოებული პირი და ძალიან საინტერესოა, რომ ფარცხალაძის მათ შორის მიმართვა სამთავრობო გუნდის მიმართ, რომ გაბიტაშვილი ყოფილიყო გენერალური პროკურორი, იმიტომ რომ ეს კულუარული ინფორმაცია რასაკვირველი ავრცელდება და სამთავრობო გუნდის კედლები ამ ინფორმაციებს ვერ იტევს, არ დაკმაყოფილდა რა ხდება ახლა ფარცხალაძესა და ოლიგარქს შორის და რატომ არ ითვალისწინებენ ფარცხალაძის სურვილებს. ესე ცალკე განსახილველი საკითხია, მაგრამ ერთი რამ აშკარა, ანრიო ხანაშვილზე ძალიან აქტიურად შეჩერდა არჩევანი და მიმდინარეობს საუბრები და ნახოთ როდის დადგება ანრიო ხანაშვილის სიტყვები, რომ გამოვიყენოთ დღის წესრიგში უკვე მისი გენერალური პროკურორობა.